სტანდარტი, მინიმალური სტანდარტითაც კი ეს შეიძლება ვერ ჩაითვლება როგორც კონსტიტუციური. ეს არ არის პარლამენტის წესობა, ეს არის ქურდების თავშეყრა, ქურდების ქურდების თავშეყრა. ფორმალური თვალსაზრისით შევხედოთ, ეს საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში არის ორი სარჩელი. პარლამენტის არჩევნების ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით და არც დაელოდნენ ხდომას, სადაც თუნდაც საკონსტიტუციო სასამართლო იცოდა, რომ არ არის პრობლემა და ჩაატარეთ. აი ამასაც კი არ დაელოდნენ. ფორმალურად მას დამოკიდებულებას თუნდაც სასამართლოს ეს აჩვენებს, რომ ხელისუფლებას დღეს საქართველოში არ აქვს მინიმალური ფორმალური ლეგიტიმაციაც კი და ის ყველაფრის ფასად, ყველა კანონის, ყველა წესის დარღვევის ფასად აკეთებს ამ შეკრებას, რომ ნაკრძალი დაიკანონოს. მნიშვნელოვანი ამ პროცესში ჩვენ ძალიან ცხადად ვიცოდეთ, რომ ის, რაც დღეს ხდება პარლამენტის შენობაში, ეს არის არაკონსტიტუციური, ეს არის უკანონო, მას არ აქვს არც სამართლებრივი და არც პოლიტიკური ლეგიტიმაცია. ჩვენ ვართ აქ, ვართ ხალხთან, რომელიც აპროტესტებს მიგაცებულ არჩევნებს. ჩვენ არ ვაპირებთ, რომ პარლამენტში შეუერთდეთ ამას ამ პროცესს ლეგიტიმაცია. გავაგრძელეთ როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე საერთაშორისო დონეზე მუშაობას, რომ ბოლომდე გაფორმდეს არალეგიტიმაცია ამ რეჟიმის და მანამ სანამ საქართველო არ მიიღებს თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს, რომ ქართველმა ხალხმა რეალურად თავისუფლად გამოხატოს თავისი ნება, რა თქმა უნდა პროტესტი გაგრძელდება. ჩვენი ციფრო სწორი, ჩვენი მოთხოვნის საფუძველზე ევროკავშირმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ გამომთავროს განსაკუთრებული მისია. ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას. ჩვენი სამართლებრივი დავები კიდევ ერთი საფეხურია იმისა, რომელმაც დაადასტურა, რომ არამხოლოდ 21 ოქტომბერს მოხდა მიტაცება, არამედ გაფორმდა, რომ ქვეყნის შიგნით არანაირი სამართლებრივი და პოლიტიკური რესურსი სიმართლის მიღების აღარ დარჩა. ამიტომ საერთაშორისო გამოძიება, საერთაშორისო შესწავლა არის უმნიშვნელოვანესი ველოდების ამ მისიას. ეს მათთვის კიდევ უფრო მძიმე იქნება, იმიტომ რომ თუ ყველაფერი სუფთად და კანონიერად არის ჩატარებული, პირიქით, თქვენ რომ დაგაბრალო მოპარვა და გითხრან, რომ ჯიბეში გიდევთ მოპარული ნივთი, თქვენ თუ პატიოსანი ხართ, დაინტერესებული იქნებით, რომ მიუკერძოებელი დამსწრების თვალნაცვლი გაიჩრდეს თქვენი ჯიბე, ხომ მართალი ვარ? და როდესაც მათ აქვს დანაშაული ჩადენილი, პროკურატურა რა ამჯერად მიუკერძოებელი, პროკურატურას აქვს დღეს ძალიან საინტერესო როლი. მე გორჯა შევადარე და გავუმეორებ, მელა როდესაც მოიპარავს ნადავს, მელა მიდის და მისი კუდი ნაკვალებს შლის. აი ეს არის ახლა პროკურატურის დანიშნულება, რომ ამაც მართლმადიდებელი გაასუფთავოს, მტკიცებულებები შეცვალოს, ზოგიც გააქროს, მოწმეებზე მოახდინოს ფსიქოლოგიური ზეწოლა, რომ მიიჩქმალონ და ჩაფარცხონ ეს საქმე. მაგრამ იმდენად მასშტაბური გაყალბება მოხდა, რომ ივანიშვილს მოუწია, ვინაიდან ამომრჩევლის ოპოზიციის ძალიან სერიოზული მობილიზება იყო ამ არჩევნებზე, მას აღარ იყო არჩევნების ფალსიფიკაციის სტანდარტული მეთოდები და მას მოუწია ძალიან ძიმე დანაშაულის ჩადენა, რომელმაც დატოვა არაერთი კვალი. ჩვენ მათ შორის უკვე ვხედავთ, რომ ადამიანები, რომლებიც ამ დანაშაულებრივ სქემაში იყვნენ ჩართული, იწყებენ საუბარს, მათ ექნებათ, რა თქმა უნდა, უსაფრთხოების გარანტიები, იმიტომ რომ ქვეყანა ასეთი დანაშაულის შემდეგ და ჩვეულებრივ ცხოვრებას როგორ გააგრძელებს. და ამიტომ ჩვენ ამ ხალხთან ერთად, საქართველოს ხალხებთან ერთად გავაგრძელებთ ბრძოლას იმისთვის, რომ ქვეყანა არ დარჩეს რუსეთის სამხედრო ხელისუფლებას.